მოგესალმებით ვიდეო ფასო ტელემაყურებლებო. Კაცების დრო თავის ტრადიციულ დროს თქვენ სამსახურს იწყებს და არ დაგიმალავთ და მე და გურამ შეროზია ვარ დღეს თქვენი მასპინძლები. Ჩვენს ამ პირველ ბლოკში ძალიან საინტერესო სტუმარი გელოდებათ და ძალიან საინტერესო თემა, მაგრამ რა და როგორ ამას კი გურამ შეროზიას დაუთმო. Мадлоба, გადმოცემისთვის თემის მოგესალმებით მეც და ჩვენ დღევანდელ თემას გაგაცნობთ, რომელიც ძალიან აქტუალურია და ძალიან საინტერესო სადისკუსიო, მე ასე ვიტყოდი. ეგახლა თანამედროვე ქართული მუსიკა თუ რა მდგომარეობაშია, რა იგეგმება ამ კუთხით, რომ მოხდეს უფრო მეტად პოპულარიზაცია და რატომ არის აქცენტები დასმული იმაზე, რომ რაც უცხოური არის კარგი და ნაკლებად ესე ვთქვათ ვართ მომხმარებელი ქართული მუსიკის და ამ ყველაფერთან დაკავშირებით მე და ოთარი ვისაუბრებ ჩვენს გამოდელ სტუმართან ერთად, რომელსაც ისევ ოთარს გადავცემ. ბატონი დავით ჩანიძეს, ახლა წარდგენა დიდად არ ჭირდება, იცით მუსიკის მოყვარულებმა, ბატონი დათოს საქმიანობის შესახებ განსაკუთრებით ასე არის ხოლმე, დათო რაღაც ესე დაალაგდა, რომ როგორც კი იტყვი, შინ ესე იგი უკვე ადვილად მიხოდოს, რომ კამუფლირებული გარეგნობა გაქვს რაღაცა ესეთი შეფარული და აი ეგ არის ის დათო შანიძე, რომელიც დაგველაპარაკება სამწუხაროდ აქ არა გვაქვს საშუალება დაკვრის და მუსიკალურ, მაგრამ დაგველაპარაკება ისე, რომ მიხვდებით, რომ სიმღერა ზოგჯერ ვერბალური ამ ემოციების გაგრძელება. დიდი მადლობა შინაგანი. ხო, შინაგანი. დიდი მადლობა მომბრძანებისთვის და გურამ მაგომოწევისთვის უკაცრავად. ძოცხლეთ ჩემო ბატონო და ჩვენ რომ ემზადებოდით რაღაცები, აი გვიმზადებს ხოლმე პროდიუსერი და რეჟისორი რაღაც კროკებს ისეს ხო, რომ რაღაცა ეთერში. მენიშნა რომ რო ვკითხულობდი დათოს გამონათქვამებიდან ამ ინტერვიუს რაღაც ფრაგმენტს, იქ აქ ესეთი ჩემი აზრით ძალიან ზუსტი მინიშნება, რომ საერთოდ უცხოეთთან, უცხოელ პარტნიორთან და არა მარტო პარტნიორთან, აუდიტორიასთანაც მაინც ურთიერთობა არის შენი ენდემური რაღაცა ცხოვრებისეული და იმ ორგანული ბუნებით, მუსიკით, სიტყვით მისვლა, ვიდრე რაღაცა იქაურის წარდგენა ისევ მათთვის. Ту арчтеби ეს ასეა, ხო? ეს ასეა და ეს რაღაც ყველაფერში ჩანს ხოლმე ეს. აი ჩვენ მაგალითად სტუმარი სახშიც კი რომ მოგივა სტუმარი რა. რაღაცა ყველა დიასახლის, ყველა სამზარეულოს აქვს რაღაცა თავისი, აი საცივს ასე აკეთებს. ის ქალბატონი რაღაც განსახიერებელი, განმასხვავებელი ნიშნა. განმასხვავებელი და მithumetes ეხა სტუმარი რო ჩამოდის უცხოელი, ხო? იმას რას ვახვედრებთ ხოლმე ეხა. რა ვიცი, აეროსმიტის სიმღერებს ჩვენ არ ვახვედრებთ და თავი მოგვაქვს და ვიწონებთ ესე ვთქვათ. რავალჟამიერით. რავალჟამიერით და ჩვენი ფოლკლორით და ჩვენი ცეკვით და ჩვენი გიტარით კი ბატონ, ხო? იმიტომ რომ გიტარა აუცილებელი ამბავი გახდა უკვე. დიდი ხანია ქართული გახდა, ესე ვთქვათ, ამ კუთხით გიტარა, იმიტომ ეს აი რაც ჩამოუთვალია, ეს არის სუფრა, სტუმარი თუ ასე შემდეგ. იმერული და ქალაქური ჟანრის სიმღერები ძალიან გემრიელი სრულდება გიტარაზე. ხო, ამას ვასმენინებთ, ხო? ამით და ვაკვირებთ კიდევაც, ვაუცებთ კიდევაც, ვატირებთ კიდევაც, ვაცინებთ კიდევაც, მოდი ასე, ესა ემოცია, ხო? მუსიკა არის ემოცია და თვითმყოფადობა არ ნიშნავს და თავის თავში ჩაკეტვას. თვითმყოფადობა ნამდვილი თვითმყოფადობა მე ასე მესმის და ალბათ ყველას ასე ესმოდა, რომ ჩვენ ვართ ამ სამყაროს, სოფლიოს ესეთი მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი ისტორიით, თუმცა რაღაცა მხოლოდ ამ ისტორიაზე გულის, ესა გულზე ხელის ბრაგუნები და სადღეგრძელოებში დარჩენ ამის, ხო? ну ეს დანაშაულია იმ კუთხით, რომ მომავალთაობას ესე იგი ვერაფერს ვერ უტოვებს. ახლა ვისაც ვადღეგრძელებთ ხოლმე და ვისითაც ვიბრაგუნებთ, იმათ ის გააკეთეს, რომ ჩვენ მათით ვიბრაგუნებთ და მოდი ჩვენც გავაკეთოთ რაღაცა მსგავსი მაინც. ახლა შეიძლება ესეთი ვერა, მაგრამ მსგავსი რომ და რაც შეიძლება ახლა მუსიკას მე მუსიკაზე უნდა ვილაპარაკო, ახლა ალბათ ფიზიკაზე რო ვილაპარაკო. თუმცა არც ეს არ არის. თუმცა არც ეს მუსიკა. აბსოლუტურად ხო, აი ფიზიკოსებისგან მსმენია, რომ აბსოლუტურად მთელი სამყარო ხმები ისმის და მუსიკა არის, აი სამყაროს ესე ვთქვათ, აი ეს პლანეტების საერთოდ მოძრაობა და აი თუ რამე მოძრაობს და უმოძრაობა ვიცით რომ
арафери агар არის და ეს ყველაფერი რომ უძრავს ეს არის მუსიკა რა. ეს ძალიან საინტერესო. მაგრამ პლევა იყო ესა და ამასთანაც წავაწყდი ასე ვთქვათ ქსელში. Мне амас ксельзе захи, потому что ეს რაღაცა უბობასავით არის, ხო, ესეთ ინტერნეტი. Да წავაწყდი ვიღაცას ქონდა დადებული სახეთა ციგნზე კოსმოსის ხმაური. Ну, ცნობილი არაფერს ახლა მოულოდნელს არ მოგო. Рахат ახლა შენ რაც თქვი, აი ზუსტად ესეთი მიადექი იმ თემას. Ესეთ იდუმალი უცებ ვიხვდი, რომ არ რაღაცა პატარა, პატარა მარცვალი ამ უკიდე უნდა ისეთი ხმაურები იყო და წარმოვიდგინე რაღაცა მომენტში, ну, არ ვიცი, ეს ბავშვურიში ის თუ რომ ვიღაცა კოსმიური ხომალდი რომ გითხრას, რომ ისა ოთარ ან გურამან დათო, რომ ნახე, გაიხედე, რომ გაიხედო ხელი როკრას და გარეთო დარჩე, რომ დაგიგეთო სკარები, სიტყვაზე. Да, я ам рагаца. Айха, саучари. ძალიან უცნაური სამყარო. ძალიან ძალიან უცნაური სამყარო და ანუ ეს მუსიკა რატო ყველა პოეტი, ყველა ინსტრუმენტალისტი, მხატვარი მაინც ყველა აყენებდა ზევით, აი ამ სულიერ შრეებში, ესე ვთქვა, ზევით მუსიკას. და ყოველას ოცნება იყო, რომ აი მუსიკალური ნაწარმოები შეექმნა. ყველა დიდი მხატვარი, რა ვიცი, არ გვინდა ხა ამის ჩამოთვლა, არავის არ ჭირდება ყველა კარგი კარგი ძიცის. ხო. და რატო? იმიტომ რომ ეს არის რაღაცა არამატერიალური სამყარო და ეს არის ალბათ ყველაზე ერთის პუტუნია რა. ეს არის ყველაზე ახლოს, აი თუნდაც იმ სამების ამ დიდ ჰარმონიასთან, ხო, ეს სამი პიროვნება, мама, ძე და სული წმინდა, ესე ვთქვათ, ესეთ ჰარმონიულად თანამოქმედებენ, ხო? Ну, ჩვენთვის, ჩვენთვის მე ქრისტიანი ვარ და ეს არის. Ай, ამ სიმბოლიკასთან მუსიკა, ჰარმონია ყველაზე ახლოს არის. ეხა ამ ჰარმონიდან გამომდინარე კიდევ ეს გაშლილია ჩვენ დედამიწაზე, ესე ვთქვათ და ყოველას რაღაც ენის არ იყოს, ყოველას თავისი მუსიკალური ენა მიეცა, ხო? რატომ მიეცა, რატო არ, მაშინ იქნებოდა ერთი მუსიკა და სულ არ იქნებოდა საჭირო ამდენი. იგი ჩაკროა კოსმოსში ხა, დიდი ანგარიში და ლოგიკურია. ლოგიკურია, კი, ნამდვილად ლოგიკურია, იმიტომ რომ ეს არის იმ უდიდესი შედევრების ნაწილი, ჩაკრულო, რაც არის დედამიწაზე შექმნილი მუსიკალური ნაწარმოებები, ესე ვთქვა. იმ თეორიიდან რასაც ბრძანებთ ვიზიარები კიდევ იმას რომ თქვათ უცხო პლანეტელი იქნება თქვათ ამ ენაზე არა თქვათ კონკრეტულ რაღაც ვერბალურ სიტყვას არამედ მუსიკის ენაზე ის იმისთვის შეიძლება ვიტოვებს ასო ბევრად უფრო გასაგები იყოს რაღაც არ არსებობს ვიდრე დაუწყო ხა იმას ლაპარაკი კონკრეტულ ქართულ წინადადებებს ესე მგონია აბსოლუტურად მუსიკა აბსოლუტურად მეტად გასაგებია ვიდრე საერთოდ საუბარი და ენა ლენგვიჩი ესე ვთქვა და გასაგები აი სულ ამას ვამბობ ხოლმე ეხა ბიძა ჩემის და мама ჩემის თაობა ხო ინფლოიდები და ეს თაობა და აი ბიძა ჩემი ცხოვრობს ახლა სოფელში სოფელ ხრესილში და მახსოვს ბავშვობაში რომ ჩავდიოდი აი სპიდოლა ქონდა ეს და სუიჭერდა რაღაც ამ ესეთ ხო რაღაც ეტყობა ამ აღმოსავლურ მითი იმას სიხშირეს ახლა ზუსტად არ მახსოვს და აი ამ როკ მუსიკის ამ შედევრებს სულ მასმენა ხა სოფელში ხო ხა ხო საიდან უნდა ხო საიდან მია საიდან მიაგნოდა ის მესიჯი რაც იქ იყო ჩადებული ის თვითმყოფადი ის ნამდვილი იმ ხალხმა რაც ჩადო იმაში და იცით რა ეხა რაღაცა გაგებები არის ესეთი რომ თითქოს აუცილებლად ეს ხალხი უნდა იყოს რაღაცა მხოლოდ ბოჰემური და გაუნათლებელი და აი როკმენები მაგალითად და ეს დიდი მუსიკოსები არ არის ასე რა და აუცილებლად რაღაც ნარკოტიკებთან უნდა იყოს ეს დაკავშირებული და კი რა როგორ არა ბევრი იყო კიდევოს დაკავშირებული და ეს არ არის ჩვენი საქმე მაგრამ არავის არ ჯერა ამისი და ყველა ერთხმად ამბობს ამას რომ ვინც რამეს სერიოზულად მიაღწია ეს იყო არა ნარკოტიკების და არა რაღაც ბოჰემური და ესეთი ნიჰილისტური დამოკიდებულება ამასთან ეს ძალიან ღრმა ღრმა დამოკიდებულებები ბევრი შრომა ბევრი შრომა იან გილანი იყო აქ ჩამოსული ნანუკას შოუში და იქ თქვა რომ 10% არის ნიჭი და 90 შრომა და სხვათაშორის ძალიან აი იმიტომ ვიხსენებ ამას რომ ძალიან კარგად თქვა იქ ასევე მის გიტარისტი ახლდა და მან თქვა რომ იან გილანი არის ერთი და ნუ ეცდებით ამის მიბაძვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ
და ალბათ ჯიმი ჰენდრიქსიც ეს და ასე კი ხო ბევრი უსტოგზე თუმცა ის პინკ ფლოიდი არ ყოფილა ხო ხო და მაგრამ რას ვამბობ რომ ეს მიმბაძველობები ეს აი ესეთი პირდაპირი მიმბაძველობა ესე ვთქვათ კარიკატურული თუ ესე ვთქვათ რა ქვია ამას კალკი ხო კალკი ხო კალკი ყოველთვის კარიკატურულ იმას წარმოშობს რა ამას თუ არ ახლავს ის სიღრმეები აი სოლოს ცნობილ სოლოს რო ესე რომ ამბობი რომ კივისო ის იანგილანი ნუ ეხა თლათ არ კივის სხვათა შორის იმგერების აღება საკმაოდ რთულია და ალბათ ბევრს კივილი მოუწევს მაგრამ ის განსხვავება იმაში რომ ის მღერის ამგერებს და ეს ძალიან რთული ამბავი არის და ამბობს კიდევაც რომ ორი კვირა მე საავადმყოფოში წვებოდა როცა ამ სოლოს ასრულებდა და ეს ესე არ არის რა ეს ნაწარმოები ვიცით ჩვენ ომების და სისხლის საწინააღმდეგო სისხლის ღვრის საწინააღმდეგო და ანუ ეს ხალხი ფილოსოფიურად უდგებოდა ამას და არა ესე რაღაცა აპარტკუნოთ წავედით და ეხლა რაღაცა დავთვრეთ და მხოლოდ გავერთოთ და რაღაცა ხო ეს დიდი შრომა იყო დიდი ამბავი იყო ბევრი სიძნელეების გადატანა იყო იგივე ბიტლსები იგივე სხვები ხო ბიტლსების ინგლისმა საერთოდ არ მიიღო და ეს როლის ამიდრები პირდაპირ ესე რომ ვთქვათ იმიტომ რომ მათ ფაქტიურად შეურაცხეს მაშინ მათი ესე ვთქვათ ქალაქური და სვეცკი სიმღერები იმღერეს როტენ ტომატოს არ იყო მაგრამ ტომატოები იყო ნახო ხო ასევე პაკო დელუშია აბა ინტერვიუ გავიხსენოთ როდესაც ამბობს რომ როდესაც ძალიან ჯაზურად მივაწოდე ფლამენკო ესპანელებს ნუ მოღალატეთ გამოაცხადეს და მერე დაიწყეო ბევრ ფლამენკოს უკრავდიო და ცოტა გავზარდეო და მერე უკვე ამის გარეშე აღარში ანუ მსმენელიც უნდა გაიზარდოს ამ კუთხით და რითი უნდა გაიზარდოს მსმენელი ჩვენ თუ მხოლოდ რაღაცა ხიტებს ქოვერებს ესე ვთქვა და ხო დღეს გაზრდილია როგორ ფიქრობთ ქართველი მსმენელი ანუ მზად არის იმისთვის რომ ვთქვა ნაცვლად ნაცნობი სიმღერებისა იგივე ქავერებისა უთარ დავით ქართულად თუ გაქვთ შემოთავაზება გადაფარვა გადაფარვებზე და ასე შემდეგ ამის ნაცვლად რომ სიახლე მიიღონ და მიიღონ რაღაც ის თანამედროვე ეტაპზე რომ დავბრუნდეთ რომ ესე ვთქვა შეხვდნენ ხელგაშლილი, იმიტომ რომ მუსიკოს აუცილებლად ჭირდება აუდიტორია, რომელიც დააფასებს მისცემს мотиваციას და უფრო მეტ შექმნის. ქართულ სვენელი გაზრდილია ერთი რაღაცით, რომ მას აი კიდევ იქმნებდივართ რა. რომ აქვს რაღაცა საოცარი ფოლკლორი, ეს არის ევრაზიის ესე ვთქვა ნაერთი ფოლკლორი პირდაპირ ვთქვა, იმიტომ რომ აქ არის აღმოსავლურ სიმღერაში აბსოლუტურად ესეთი აღმოსავლური ორიენტალური მუსიკისთვის ამახასიათებელი კილოკავი და ესე ვთქვა თან სამხმაში შემდეგ გადატანილი შედევრები შექმნილი და მეორე მხრივ დასავლეთში გურული და იმერული სვანური და ასე შემდეგ ასეთი შედევრები, ჯაზური შედევრები პირდაპირ ვთქვათ, ეხა ბერძენიშვილების სიმღერები და ეს მიმართულება ბერძენიშვილების განსაკუთრებით, ჯაზია ეხა, ამაზე მეტვე ვერაფერს ვერ იტყვის, პირდაპირ ჯაზია, ქართული ესეთი ჯაზი, აკაპელური ჯაზი. ხო. ამიტი აკაპელური ჯაზია ხო ეს პირდაპირ და ისიც რა არის ხა ამ ხრივ გაზდილია მე ხა ბევრი რამე მოისმინა ჩამოყავთ ძალიან კარგი მუსიკოსები მადლობა ისტერ პრომოუშენს კი ბატონო მაგრამ აი ისე მთავარი პრობლემაში ვიჭედებით ყველანი ერთად რომ ქართული თანამედროვე მუსიკა ჩემი აზრით ძუდგომარეობაში არა რა მიგვიყვანა აქამდე? ანუ რატო ვართ თქვენი მოსაზრება რა არის? არ არის სკოლა პირველი, რასაც სულ ვამბობ და რა ვიცი. ყველას ვთხოვ ამას, კულტურის სამინისტროს, სხვათაშორის ისტერ პრომოუშენის ბიჭები, ხა ძალიან ჩართული არიან კულტურის სამინისტროსთან და ერთ-ერთი მინისტრიც არის და ყველას ვთხოვ რომ ეცით რა არაფრისგან არაფერი არ იქნება რა. რატო იყო გელათის აკადემია, ხო? და რატო არის უნივერსიტეტი, რატო არის იღალთოს აკადემია? იღალთოს აკადემია, რატო არის ეს რა ქვია ნიდერლანდების სკოლა ეს მუსიკა ბერკლი ხო რა რატო არის ეს ჯულიარდი რატო არის ეს ახლა იცით რა იმხელა სკოლა აქვს თვითონ მაგათ ინგლისა ბრიტანეთს ამერიკას ხო რომ შეიძლება აღარც ჭირდებოდეთ ამ ხა ჯართა კომპიუტერს და ისე დიტიპებს მოისმენ რომ აბსოლუტურად შეგიძლია ისწავლო ძალიან ბევრი რაღაცა და თუ გინდა და აიღო მაგრამ თურმე მაინც აუცილებელი ყოფილა რომ იყოს რაღაცა სკოლა სადაც ნიჭიერი ტალანტი გამოირჩევა ადამიანები და ნიულენ იქ ჩააბარებენ და ისწავლიან. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში სანამ არ იქნება ქართული თანამედროვე
музыки, школа, академия, если вот, есть проблема, ძალიან დიდხანს იქნება. Консерватория, амас ვერ მისცემს, იმიტომ რომ консерватория არის კლასიკა, კი ბატონო და ეს ფაქტიც არის, რომ ჩვენი პიანისტები, ჩვენი საოპერო მომღერლები არიან აბსოლუტური ვარსკვლავები რა. Ратом, именно то, что школа, а риск гадасаревый, да. Залиан карги школа, да, кидев туда, амате пихлайк, австрийца, да. Кибатону, кибатону, итальянщик, ахвал, да, кидев, да, и хоть себе, это риск гадасаревый. Да, то, могли твитчем укмедебития, эхла, эскола пер. Мере, ам твитчем укмедебас, плюс и семате бару, музыка, дурат, мапатион, мегаунат, лебел, субта, если вот как ром арабт музыкальную школа, ноты он дает сюда, рагаца гармония он дает сюда, та уж вот рахтеба джазис, джазур гармония, вообще рахтеба классикур гармония, вообще функционалур, вообще рахтеба карту при гармонии, структуре бирарис, адансе бирарис, пируэли, мешуйде пируэли, пируэли, мексе, да, ну могли ты как хор сольфеджио ставить, хор давить, магра. Эстрагаца, хопицикато, тинторенто. Рагаца удает сотера. Сота, если ты сурати да уходит, ану, арцем тла драгац, рогоргит хрет. Арц тла цахар было, тум царагац перспективы беда. И меда бит маграм, ам кола приспонзе, ткен гагу цан саинтересо гегме беда, месет кват, мизне беда проекта беру, мас цапирепт. Ну, зирит адим тавар проект за виса уброт. Рогават сон тума куребелс. Хо, эс проекти, исе ар гавам юде сиха, ара аздру сару ар амис мамхре, Арарис арц хайда иса, даса сацгеси да даса срули, раткма унда да пирикит. Сагмаут рискис кеша эс проекти, рогурс тауиз дрозе шин да эгари рашит могацеуди да мере эгари дава пудзне да асеш айам кутхит цауи да чем. Ну, ме принципши фолклористи мартве ансамбли, саэтапу ансамбли Георги Качамо, Георги Цхрамецли суихави фолклора. Абсолют фолклористи ор шина ганат, консерватория да амтори сагунду садирижуру да. Ес гзеби ха, ес твой ларари, хо, ай рагац епсу гадихар. Ех мартви ам хела школа, консерватория, музыкалури техникум, месами, саг ба уцнобили техникум, и садац мартла висавлет хвела пери, да, шемде консерватория, чу миндэн негули агар висавлет, рамдэни цик висавлет. Ром школа. Хо, рагаца школа, элементарули школа, арис, хо, да, ес маин цунда гайяру, болуз да болуз. Шемдег Георгика, шемдег мухта ес шинтан дагав ширива, зустат Георгика да шини, о первели ачара мюзикеолис, ачара эха казино руарис машина, эсэрко, ачара мюзикеолис, эсэрко, эсэрко, первели проекти эгари санам дайркме, ода Георгика да шини, о айсети эртобливи эксперименти, эсэрко, арту ту исе цуди. Индоли их машин раушанкари, что интернет да укра, табла за укра, да туга хсо ты скадреви, талиан сан интересует. Что набили да изаре? Да чем дег? Как это проекты егари, шин, шини проекты тегари. Сада что интернет каверти анди, ты се туда, а мы здесь минда интернет ориси туда утхваром. Ту перспектива ширам гвинде, хаме практики дан вам бупра. Твоеши тхутмети концерты, джаз фестивалзе. Им джаз фестивалы же садят, Завинули, Хэнкоки, да, Схуэби, да, Схуэби, Майлз Дэвиси, да, а им клубы садят, да, ара Марто клубы, да, дит сцены, чуэн гаму дают, их, аруци, мере, Гочияшули, чуэн, залиен, уни чежеси, адамиен. Ай, шо, из Макуребели цугуров, сега твэни. Хо, а из гаму, да, мере. Манам де, принцип, ши, аравни ар гаму сула ам сцены, бзе, рато. Имитору, азустат, ай, ам из гаму, ро, Арчирдеба, и как Залиан Гане бюро были европейцы мусульманели, да, американцы мусульманели, уамрави музыкит, уамрави халхис музыкит, да, туше рамит чейлеба, да, интересо, шен ту, айм тана медрове у баши, муахир хепром, эс картули да, тана медрове, эйна, амит чехуиде, да, гааге бино, да, матус, рагаца, матусац гасаге би, икос эс эмоция, да, амдрос, икос Залиан туит копади, Залиан Ганс хове були, да, ламази. Эмоцию. Ай да, да, то да видно. Хо, ай сарис, эсуку ярис, ахали проекти, эсуку ивентолия, первый соло концерт, ивентолши, эксма исм конда, Кавказис Маргалити давор пьян, а ну да, ведь шани проекти Кавказис Маргалити. Да, то мапати, что то радгианс другу, а кизетец, ай с радгианс Давич, ай я мазец рови лавару, Давич шанс. Хо, ай им гаму стили бы бишем, дик, эс албат, Чем я хочу, я не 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 хоч
იცით რა, ხო დაუდრომელი ვარ, ვაღიარებ იმით რომ რაღაცას ვამუ ჩვენებაზე უარს არ ეძა. ბატონო, ჩვენებაზე უარს არ აღიარებ. კი, უარს ვაწვევი პირველ ჩვენებას. ხო, რომ რაღაცას ვამოუწურავ, იქ ვეღარ ვარ. რა ესე ვთქვა. შემოქმედებით, თორე რა თქმა უნდა, ჩემი მეგობრები არიან ის ბიჭები, შეძილები ვართ ბავშვობიდან ერთმანეთს. მე ძალიან მომწონს მართალი თქვა სახელი თვითონ ეგ არის. იმიტომ რომ ესეთია რაღაც, აი ეგ არის. შინის დროს არ მოიშო, ხო, აი რაღაცას რო გავაკეთებდით ეგ არის ის თქო და აი ბიჭო ეგ არის და რაღაცა ეგ არის, ხო, თვითონ მე მგონი სანამ დააფიქსირა რომ ბიჭო ეგ არის ხო არ მე თუ არ ვწდები სანამ. ხო, სანამ მაშინ რო ესე ვამბობდით, სანამ დააფიქსირა ეს სახელი რომ ეს ხო არ დავარქვათ პროექტზე. იმიტომ რომ სანოსაც თვითონაც კარგი იზედმეთ, ნუ რა ესეთი სახელი სანო რა რაღაცა. ხო, სანო. სანო. დიახ. ხო და ბოლო თან ალბათ მოვიდა ის დრო რომ სოლო პროექტი გამეკ. ეს არის აბსოლუტურად სოლო პროექტი. აი ნახეთ ალბათ აქ აღარ არის ესეთი ჯგუფური ყოფა, სადაც მე ვარ ერთ-ერთი. ეხლა მე ვარ წინ, ბენდი უკრავს, როგორც მიღებულია, ესე ვთქვა, ზოგადად სოლო კარიერა მომღერლისთვის, კარიერისთვის, ესე ვთქვა, შემოქმედებისთვის. და ეს ძალიან საინტერესოა. იმ ხრივ რომ მაღალ პროფესიულ თანამედროვე ქართულ მუსიკაში ესე არ მახსოვს. აი ამ ჟანრში რომ გაკეთებულიყოს. ეხლა პაპსაში რაღაცა ქალაქურში ხო მასში ამაში კი, კი, მაგრამ ეს არის რაღაცნაირად კიდევ ერთი ჩემი აზრით, ხო, ესეთი ექსპერიმენტი, მოდი. კიდე ესე დავარქვათ, იმიტომ რომ მაინც ვერ ვკადნიერდები, რომ თქვა რომ აი ეს არის და იცით რა ძალიან საშიში გზა არის რა. იმიტომ რომ ეხა როდესაც ბევრი მასწავლებელია გვერდზე და დიდები ყავს, რაღაცა ის გეტყვის, რაღაცა ეს გეტყვის, ბევრად ადვილია რა. სწავლობ თან ჩუმათაც რაღაცებს, ესე ვთქვა. გოსან ციტამამე საშიშია. გოსან ციტამამე ძალიან საშიშია, იმიტომ რომ კრიტიკა ბევრია. შენც ისე ხარ რაღაცა სუ გავ, ესე ვთქვა, ბევრი ნერვები იხარჯება ამაზე, გარდა იმისა ფიზიკური შრომისა, ფიქრი და თუ ამას რომ შინაგნად მაჟორიტარობისკენ რაღაცა არ წახვიდე, მე ესე იგი პოლიტიკურ საქმიანობაში თუ იცი იქაც ეს მარტოობის თემა არის და არა იქაც გეტყვიან ეგ არის, აი ეგ არის მოკლეგზა მუსიკა პოლიტიკაში და პრაქტიკა ალბათ ვერ არასდროს, ვერასდროს ხო ნურასდროს ნიტყვი ნურასდროს ესეც არის. ისე და თავად პოლიტიკის. აი ერი თუ ძალიან მოითხოვს და ბერიც. ხო, მეკობეთ ესეთ პროცესები არა, შეიძლება ერმაც მოითხოვს და ბერმაც. არაფერი გაგვიგვიდეს ამხრივ. და მე მინდა ესეთი რამ თქვა რომ აი ძალიან მიხარია, როცა თქვა დათოსნაირ შემოქმედ ხვდები, უსმენ და ეს ყველაფერი არის რაღაცა პროცესი, მე და გურამი რომ ვემზადებით ხოლმე, ხან ერთმანეთში ვყამათო და ის პროცესი, რომელიც არის გარდა იმისა, რომ შინაგნად ქსიამოვნებს, ეს პროცესი არის ნამდვილად ეგ არის რა, აი ეგ არის. იქიდან გამოდა, აი დათოშანი, დავითშანი არის უკვე რეალურად მარტოობა, ისეთი, ხო? ხო, ეს პროდუქტი, პრინციპში ბოლოს რაც აი ეგ არიდან, ხო, ესე ვთქვა. და ამისთვის დიდი მადლობა, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენ ეს გაგვიზიარე ეს ამბები, წარმატებაც ხო, დიდი მადლობა ვფიქრობ მე და აი მე და გურამი ყველა წარმატება იქნება ჩემი აზრით. აუცილებლად. საჭიროა და რა, ბევრი თუ გააკეთებს მე ბედნიერი ვიქნები. ხო, და ერთი შეგვიძლია თქვა, როგორც ვისწავლი კიდე ბევრს და ამიტომ რა. უბრალო კინემატოგრაფისტმა ისე გითხრათ, რომ რაღაცაი უმბერტო ეკოს პერსონაჟს, ვიცი, რაღაც იდუმალებით რო არის ხოლმე, რაღაცა შეხედავს სათვალით, თუმც როგორც კი დაიწყე საუბარი, რაღაცა სიკეთის, აი ეს მინდა გიზურო, წარმატება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ყველაფერი კარგი. თქვენ წარმატება მოდა. დიდი მადლობა. და საანონსო ჭრაზე უნდა გავიდეთ. და მალე დაუბრუნდებით. მალე დაუბრუნდებით და აბა თქვენიც ძვირფასო ტელემაყურებელი. მადლობა.